გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4-ზე, რომელსაც თამარ ჩიხლაძე და ტელეკომპანია პირველის გუნდი წარმოგიდგენთ. ჩამოყალიბდება აბსოლუტურად სამართლიანი, ძალიან სწორი თამაშის წესები. ასე აფასებს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე ცვლილებებს, რომელიც დღეს ხელისუფლებამ წარადგინა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. თამაშის წესებზე ხელისუფლებას ოპოზიციასთან შეთანხმება უწევს. ერთსულოვნება პარტიებს შორის მხოლოდ იმ ნაწილშია, რომ არჩევნები აუცილებლად მაჟორიტარების გარეშე გაიმართება და მოლაპარაკებათა მაგიდასთან არ არის საკითხი, რის გამოც ოპოზიცია ქუჩის აქციებით მოტანილ ამ მნიშვნელოვან მიღწევაზე უარს იტყვის. თითოეული რეგულაცია, რომელიც არის ჩვენს მიერ წარდგენილი, ეფუძნება საუკეთესო ევროპულ პრაქტიკას. ასე ამბობს ირაკლი ყობახიძე, თუმცა შეთავაზებულ პაკეტში არის რამდენიმე სადავო საკითხი. ოპოზიცია ითხოვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება ბლოკების საშუალებითაც მიეცეს და ამ შემთხვევაში მზად არის გადალახოს ბარიერი. ქართული ოცნება კი მიიჩნევს, რომ არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობა პარტიებს უფრო გააძლიერებს და მეტ შანსს მისცემს, რადგან დღეს არსებობს ერთკაციანი პარტიების პრაქტიკა. 2020 წელს ყველა პარტიის მხარდაჭერა ზუსტად გაიზომება, ასეთია მმართველი გუნდის მთავარი არგუმენტი. მოვისმინოთ ირაკლი ყობახიძის კომენტარი. იყო ოდირის რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა მოწესრიგებულიყო მათ შორის სიძულვილის ენის და ქსენოფობიის საკითხები. ეს არის ოდირის რეკომენდაცია, რომელიც აისახა კანონპროექტში და გაუგებარია რა კუთხით არის საუბარი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაზე. ამასთან დაკავშირებით გაგეთდა კომენტარი, განემარტება დეტალურად, არსებობს ზოგადად კონვენციური განმარტებები სიძულვილის ენის და ქსენოფობიის. ჩვენ ასევე ვთქვით, გამოვაცხადეთ ხე შეხვედრაზე, რომ მზად ვართ კონკრეტულ საარჩევნო კონკრეტულ უпроსწორად საკანონმდებლო აქტში ავსახოთ ის განმარტებები, რომელიც იქნება შესაბამისობაში კონვენციურ განმარტებებთან. დღეს საქართველოში არის 19 ეგრეთ წოდებული კვალიფიციური პარტია. თითოეული თქვენგანი დამეთანხმებით, რომ საქართველოში კვალიფიციური პარტია შინაარსობრივად არის მაქსიმუმ 5-6. ხო, 19 კვალიფიციური პარტია, აქედან ზოგიერთი არის საერთოდ ქაღალდზე დაწერილი პარტია, ანუ საერთოდ არ არსებობს, არის ერთკაციანი პარტიები ან ორკაციანი პარტიები, უკეთეს შემთხვევაში ძალიან დიდი ნაწილი დაახლოებით 10 კვალიფიციური პარტია და დღეს თქვი ნახევრად ხუმრობით, თუმცა ეს ხუმრობა არ არის, ეს არის რეალობა, არსებობს ერთი ორპარტიანი კაცი. ანუ ერთკაციანი პარტიები და ორპარტიანი კაცი. ეს არის დღევანდელი სიმახიჯე, რომელსაც ჭირდება ბუნებრივია ცვლილება. ბლოკი არის ამის ერთ-ერთი უпроსწორად მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი და ეს უნდა ბუნებრივია დასრულდეს. ირაკლი ყობახიძის კომენტარში თქვენ მოისმინდეთ მისი მოსაზრება კიდევ ერთ პრობლემურ თემაზე, რომელიც ეხება წინასაარჩევნო რეკლამას. სამუშაო ვერსიაში, რომელიც პარტიებს დღეს დაურიგდათ, ნათქვამია, რომ საარჩევნო პროგრამა არ უნდა შეიცავდეს სიძულვილის ენას და საარჩევნო რეკლამაში ანტირეკლამის წილი არ უნდა აღემატებოდეს რგოლის 25%-ს. მაშინ როცა ჩანაწერში არ არის სიძულვილის ენის განმარტება და მაშინ როცა ბოლო არჩევნებში თავად ქართული ოცნების სტრატეგიაც იყო ანტირეკლამა, არასამთავრობო სექტორი საფრთხეებზე საუბრობს. ბოლო არჩევნებში სიძულვილის ენის სიჭარბეზე ეუთოოდირის დასკვნაშიც იყო საუბარი, თუმცა საკითხი ახლა NGO სექტორისთვის უკვე სხვაგვარად დგას, რას ნიშნავს ხელისუფლების მოწოდებული ცვლილება ბრძოლას სიძულვილის ენასთან თუ ერთგვარად კეთილშობილური მიზნით შეფუთულ ცენზურას. მოსალოდნელ ცვლილებებზე ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ ხელ სტუმრებთან ერთად. პირველი პირდაპირ ეთერში გვერდება ანრი ოხანაშვილი, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, ქართული ოცნების წევრი. მოგესალმებით ბატონო ანრი, მადლობა ჩართვისთვის. ძალიან ბევრი თემა რაც დღეს შესთავაზა სამსჯელოდ ოპოზიციას, ქართულმა ოცნებამ, ამიტომ გამოვყოთ რამდენიმე საკითხი. პირველი, სადაც არის ერთგვარი უთანხმოება, როგორც აღმოჩნდა, არც თუ ისე სერიოზული, თავად ოპოზიციის განცხადებებით თუ იმსჯელებთ, ეს არის საარჩევნო ბლოკები, სადაც ოპოზიციას აქვს ასეთი სურვილი, რომ მონაწილეობა მიიღოს პარტიებთან ერთად, სხვა პარტიებთან ერთად და მზად არიან, რომ გადალახონ ბარიერიც. რატომ არ შეიძლება პოლიტიკოსები გაერთიანდნენ მასთან, ვისთან ერთადაც სურთ, თუ მზად არიან ბარიერიც გაიარონ ყველაფერთან ერთად? თამარ, მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს, მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ კიდევ ერთხელ ჩვენმა საზოგადოებამ კიდევ კარგად რომ გაიგოს, რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს კონსტიტუციაში გავატარეთ მთელი რიგი ცვლილებები, ამ ცვლილებების შედეგად სწორედ მმართველი გუნდის ქართული ოცნების გადაწყვეტილებით ჩაიწერა პირველად, რომ არჩევნები ჩატარდებოდა პროპორციული წესით 2024 წელს. შესაბამისად, ჩვენ გადავდგით გაბედული ნაბიჯი იმისთვის, რომ
სამართლიანი თამაშის წესები შეგვეთავაზებინა ოპოზიციისთვის და 2024 წლიდან 2024 წლამდე მოხდა შემზადება შესაბამისი პოლიტიკური პარტიების პარტიული პლატფორმების დახვეწა და შესაბამისად 2024 წლიდან გადავდიოდით ამ პროპორციული წესით არჩევნების ჩატარებაზე. ეს იყო და არის ჩვენი სამარკო ნიშანი. თუმცა მოგეხსენებათ, რომ ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა იმასთან დაკავშირებით, რომ დიდი მოთხოვნა იყო იმასთან, რომ ჩატარებულიყო ეს პროპორციული წესით არჩევნები უკვე 2020 წელს, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით, რომ 2024 წლის ნაცვლად არჩევნები პროპორციული წესით ჩატარდეს 2020 წელს. შესაბამისად ეს გადაწყვეტილება ფაქტობრივად გახდა კონსენსუსის საფუძველი, ანუ ჩვენ მართლმორალ პარტიამ შევძელით, რომ ოპოზიციისთვის და პოლიტიკური პარტიებისთვის შეგვეთავაზებინა პლატფორმა და შეგვეთავაზებინა საკითხი, რომელიც იქნებოდა კონსენსუსუნარიანი. სწორედ ჩვენი თუმცა სამართლიანობისთვის უნდა ვთქვათ, რომ ეს შეძელით მას შემდეგ, რაც მიიღეთ ქუჩაში დიდი პროტესტი და ეს შემდეგ მოჰყვა ამ ყველაფერს, ანუ ქუჩის პროტესტზე პასუხი იყო, ვიდრე ვთქვათ კეთილინება ხელისუფლების მხრიდან, თუმცა გეთანხმებით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა, რომელზეც ახლა მსჯელობთ. ამ მიღწევის დეტალებზე ჩვენ 2 საათიან დღის ამბებშიც მოუთხრეთ მაყურებელს, ამიტომ კიდევ ერთხელ მსურს, რომ უკვე დეტალურ საკითხებს გავყვეთ და ბლოკებთან დაკავშირებით მიპასუხოთ. დიახ. მადლობა თამარ, რომ მეთანხმებით, გეთანხმებით მეც, რომ ჩვენი საზოგადოების ინტერესები ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი ამოცანა, ჩვენი საზოგადოების ინტერესების შესაბამისად ვიმოქმედოთ, ამიტომ მიგვაჩნია, რომ სამართლიანი თამაშის წესები უფრო მეტად გარანტირებულია პროპორციული საარჩევნო სისტემით და სწორედ ჩვენი სამარკო ნიშანია ქართული ოცნების, რომ ჩვენ უარს ვამბობთ უპირატეს მდგომარეობაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით და გადავდივართ 2020 წელს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას ბლოკებთან დაკავშირებით. თუ კი ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ პროპორციული საარჩევნო სისტემა ნიშნავს იმას, რომ ჩვენმა საზოგადოებამ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს კონკრეტულ პარტიასთან დაკავშირებით, ლოგიკურია, ამ პარტიის უკან იგულისხმება ის პარტიული იდეოლოგია, პარტიული პლატფორმა, რომელიც განავითარა ამა თუ იმ პარტიამ და შესაბამისად ჩვენმა საზოგადოებამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ კონკრეტული პარტია ატარებს იმ ღირებულებებს და იმ იდეოლოგიას, რომელიც ამომრჩევლისთვის არის საინტერესო. შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ კონკრეტულ პარტიას უნდა ქონდეს გამოკვეთილი იდეოლოგია და უნდა ქონდეს ხედვა თუ რას თავაზობს ეს თუ ის პარტია საკუთარ ამომრჩეველს. ამიტომ მიგვაჩნია, რომ თუ კი ჩვენ გვინდა, რომ აი ეს იდეოლოგია შევთავაზოთ ჩვენ საზოგადოებას და უფრო მეტად განვითარდეს პარტიული პლატფორმები ჩვენს ქვეყანაში, ვიდრე დღემდეა და ამით ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ამომრჩევლებს ჰქონდეთ შესაძლებლობა გააკეთონ სწორი არჩევანი, სწორედ იდეოლოგიას და ხედვებზე დაფუძნებით. ბატონო ანრი, როცა იდეოლოგია და ხედვები არის რომ არ არსებობდეს და იძლევა საშუალებას თანამშრომლობის, რატომ უკრძალავს ხელისუფლება ამ თანამშრომლობას პარტიებს, აი ამაზე თუ მეტყვით უფრო კონკრეტულ პასუხს. თუ ისინი მზად არიან გადალახონ ბარიერი, ეს მნიშვნელოვანი მონაცემია. გეტყვით, კი. ნახეთ, აქედან გამომდინარე, ვინაიდან ჩვენი ამოცანაა, რომ ჩვენმა საზოგადოებამ გააკეთოს უფრო მეტად ინფორმირებული არჩევანი და კონკრეტულ ხედვაზე დაფუძნებით მიიღოს გადაწყვეტილება, რომელ პარტიას დაუჭიროს მხარი, ალბათ ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს დამოკიდებულია კონკრეტული პარტიის იდეოლოგიას და ხედვაზე და თუმცა ინფორმირებული არჩევანი ბლოკების შემთხვევაში რატომ არ კეთდება? დიახ, გისმენთ და ასრულეთ. თუ კი ჩვენ საარჩევნო ბლოკებს დავტოვებთ, გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ერთი დიდი პარტია მიითვისებს კონკრეტული პატარა პარტიებისთვის, თუნდაც მათ ქონათ გარკვეულწილად გარკვეული პოლიტიკური იდეოლოგია და პლატფორმა, მათ სრულ რესურსს და შესაბამისად ჩვენ საზოგადოებას აქვს არა მრავალფეროვანი არჩევანის შესაძლებლობა, არამედ მხოლოდ რამდენიმე პოლუსიანი არჩევანის შესაძლებლობა და შესაბამისად ჩვენ საზოგადოებას არა აქვს შესაძლებლობა უფრო მეტი არჩევანის გაკეთების. თქვენი შეკითხვა კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტოთ და გაგცეთ ზუსტი პასუხი, ჩვენ საზოგადოებას ჭირდება კონკრეტული იდეოლოგიაზე დაფუძნებული პარტიები და თუ კი ჩვენ დავტოვებთ ამ ბლოკებს,
გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ერთი დიდი პარტია, როგორც წესი, ერთი დიდი პარტიის ქვეშ ერთიანდება რამდენიმე ბლოკი. მათ შორის ქართული ოცნების გამოცდილება, ბატონო ანრი, 2012 წელს კოალიცია იყო. ანუ ეს მათ შორის ქართული ოცნების გამოცდილებაც არის. ბატონო, ვიცით. კი. შესაბამისად, უფრო დიდი პარტიის ქოლგის ქვეშ ექცევა სხვა პატარა პარტია, იჩრდელება მათი იდეოლოგია, მათი პლატფორმა და შესაბამისად არ იძლევა შესაძლებლობას პარტიული განვითარების, პარტიული იდეოლოგიის განვითარების. აქედან გამომდინარე, სწორი გადაწყვეტილება არის იმაში, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ნულოვან ბარიერზე ვთანხმდებით, ჩვენ ვამბობთ, რომ პარტიას არ დაჭირდება კონკრეტული ბარიერის გადალახვა, ამით ვაძლევთ შესაძლებლობას ყველა პატარა პარტიას კიდევ უფრო განავითაროს საკუთარი პლატფორმა. ბატონო ანრი, აქ საინტერესო დეტალია. ირაკლი ყობახიძემ თქვა, რომ დღეს ყავს ერთ და ორკაციანი პარტიები. მაშინ როცა პარტიებს აძლევთ საშუალებას, რომ გაიარონ რეგისტრაცია, სულ რაღაც 5000 მომხრის იმედად, როგორ ფიქრობთ, აღარ იქნება ერთ და ორკაციანი პარტიები და ეს პირიქით ამას არ ახალისებს, რასაც ეწინააღმდეგებოდა დღეს პარლამენტის თავმჯდომარე. თქვენ მოგეხსენებათ, რომ აქამდე კონსტიტუციური ჩანაწერი არის ის, რომ 25,000 ადამიანის ხელმოწერა საჭირო იმისთვის, რომ დარეგისტრირდეს პარტია, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საუბრობთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერით, ანუ ბუნებრივი ბარიერით, სადაც ფაქტიურად მოხსნილი არის თითქმის კონკრეტული ბარიერი, აქედან გამომდინარე ლოგიკის მიღმა რჩებოდა 25,000-იანი ხელმოწერების დატოვება, ვინაიდან დაისვა საკითხი, სხვათა შორის აი იმ შეხვედრებზე, რა შეხვედრებში ჩვენ მონაწილეობთ, მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, რომ ამ 25,000-იანი ხელმოწერის აუცილებლობის შემთხვევაში და მისი დატოვების შემთხვევაში შეიძლებოდა არასწორი განვითარება მიეღო იმ ცვლილებას, რომლითაც ჩვენ ვამბობთ უარს და შესაბამისად ბარიერს ხსნით. ანუ ჩვენ უარს ვამბობთ ბარიერზე და თუ კი უარს ვამბობთ კონკრეტულ ბარიერზე, ამ შემთხვევაში 25,000-იანი ხელმოწერების საჭიროება. თუმცა ორკაციანი პარტიების რისკი არ იხსნება, მე ამას გეკითხებოდით. ერთ და ორკაციანი პარტიების რისკი იხსნება თუ კი? ნახეთ რაშია საქმე, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ თუ კი ადამიანი, 5,000 ადამიანი არის ხარდამჭერი არ არის. ჯერ კიდევ უბრალოდ ხელს უწერს კონკრეტულ პარტიას და მიაჩნია, რომ მას შეუძლია დარეგისტრირდეს საარჩევნო სუბიექტად, ეს არ ნიშნავს, რომ იმას, რომ კონკრეტული პირები არიან ამა თუ იმ პარტიის მხარდამჭერები. შესაბამისად, ეს თქვენ რაზეც საუბრობთ, რა თქმა უნდა, ერთ და ორკაციან პარტიებთან მიმართებაში ეს არ ნიშნავს იმას, რომ ახალისებს ერთ ან ორკაციან პარტიებს, ეს დამოკიდებული იქნება. თუმცა ვისაც მხარს არ უჭერ იმას, რატომ მოუწერ ხელს რეგისტრაციაზე, ესეც საინტერესო ლოგიკაა. მესმის, ამისთვის ვარ ჩვენ მათ შორის დღეს შეკრებილები და მსჯელობთ და არის ამ საკითხთან დაკავშირებით ასევე პოზიციები. გეთანხმებით, რომ ეს არის საკითხი, რომელიც შეიძლება გახდეს მსჯელობის საგანი და სწორედ დღესაც ამ საკითხსაც შეეხო ჩვენი დისკუსია, თუმცა ძირითადი თანხმობა მდგომარეობს იმაში, რომ ეს არის უკეთესი ცვლილება, ვიდრე აქამდე არსებული რედაქცია და ამით უფრო სამართლიანი თამაშის წესები დგინდება კონკრეტული პარტიების შესაბამისად ეს არის სწორი გადაწყვეტილება. მინდა რომ არ დაგვრჩეს ყურადღების მიღმა მეორე მნიშვნელოვანი საკითხთან ჩვენი საეთერო დროც გავითვალისწინოთ, ეს არის სარეკლამო რეგულაცია, სადაც ჩაიდო ანტირეკლამისთვის 25%-იანი ბარიერი, რომ აი ანტირეკლამა სრული რგოლის 25% იყოს მხოლოდ. არაერთხელ აღნიშნეთ დღეს, რომ მათ შორის ქართული ოცნება იყენებდა ანტირეკლამას აქტიურად ბოლო პერიოდის არჩევნებში. რატომ მოხდა ამ ცვლილების ჩადება? ანუ აღიარეთ, რომ ეს იყო შეცდომა თუ საქმე გვაქვს რაღაც შერჩევით მიდგომასთან, რომ რასაც თქვენ აკეთებდით ბოლო არჩევნების განმავლობაში აღარ გააკეთონ სხვებმა. როგორი პასუხი გექნებათ? ხო, ეხლა ვიგაქცევთ პასუხს უბრალოდ ერთი წინადადებით დაუბრუნდები წინა საკითხს საარჩევნო ბლოკებთან დაკავშირებით. საარჩევნო ბლოკები ხშირ შემთხვევაში ეყრდნობოდა არა იმის ინტერესს, რომ კონკრეტულ პარტიასთან ყოფილიყვნენ გაერთიანებული პატარა პარტიები და საკუთარი იდეოლოგიას განევითარებინათ იქ, არამედ ეს ერთად ეფუძნებოდა იმ ინტერესს, რომ მიეღოთ კონკრეტული დაფინანსება, შემდგომ საეთერო დრო და ასე შემდეგ. და ამ საეთერო დროის დაფინანსებაზე ყოველ გეთანხმებათ, რომ ეს კარგი ცვლილება. არამედ
არამედ დიახ კი ბატონო, კი გასაგებია ეს თემა ის რეკლამის თემაზე რომ გადავიდეთ. ვისაც არ ეკუთვნოდა წესით. კი ბატონო, რაც შეეხება 25%-იან ზღვარს, ანუ ქართული ოცნებას სწორად იყენებდა ანტირეკლამას თავის დროზე, თუ სწორად იყენებდა, მაშინ რატომ არ შეიძლება გააკეთონ იგივე სხვებმა ახლა შემდეგ არჩევნებზე? ხო, მე ვფიქრობ, რომ ეს ცოტა უფრო სუბიექტური შეფასებაა თქვენი მხრიდან, რომ ქართული ოცნება იყენებდა, იმიტომ რომ თქვენ რო თვალი გადაავლოთ, მაგალითად საპრეზიდენტო არჩევნებში, როგორი ანტირეკლამა მიმდინარეობდა, კერძოდ ნაციონალური მოძრაობის და მისი სატელიტი პარტიების მხრიდან და აი იქ ვლინდებოდა კიდევ განსაკუთრებით როგორ არასწორად და მახინჯი ფორმით ხდებოდა ამ საერთო დროის გამოყენება. თუმცა ანტირეკლამას თქვენც იყენებდით, ბატონო ანრი, განსაკუთრებით საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ გვახსოვს აი სისხლიანი 9 წლიდან კადრები, პრინციპული არჩევანი, რომ ძალადობის დაბრუნებას ნიშნავს ვაშაძის დაბრუნება. ნუ ბუნებრივია, რომ ოპონენტის სისუსტეებს იყენებენ ხომ არჩევნების წინ. და ეხლა რატომ არ არის ეს დაშვებული ამის გარკვევას? თამარ მესმის, რასაც ამბობთ, უბრალოდ როდესაც საუბრობთ და ამბობთ, რომ თითქოს ჩვენ ვიყენებდით, ობიექტურობა მოითხოვს იმის აღნიშნავს. ყველა პარტია იყენებდა. კი ბატონო, ყველა პარტია იყენებდა, მათ შორის თქვენი მხრიდანაც მოითხოვს ობიექტურობა ამის აღნიშნავს. პარტიები იყენებდნენ ამ ანტირეკლამას და ჩვენი ამოცანა 7 სტაბილური, სამართლიანი თამაშის წესები. ანუ მაშინ ეს შეცდომა იყო მათ შორის ქართული ოცნების ბატონო ანრი ასე აღვიქვა? ვერ გავიგეთ, თუ წინადადებას არ დამასრულებინეთ. დიახ, დავაზუსტე მხოლოდ. ანუ მაშინ ეს შეცდომა იყო, როცა ამბობთ, რომ ყველა პარტია იყენებდა. მაშინ რატომ არ იყო საჭირო ეს სიმშვიდე და სტაბილურობა? რომ ჩვენი ამოცანა და შეგიძლიათ გადახედოთ ჩვენს კამპანიებს, ჩვენ როგორ PR კამპანიას წარმოებდით და რა დროს უთმობდით ჩვენი ხედვების წარმოდგენას და შეგიძლიათ გადახედოთ სხვა ოპოზიციონერი პარტიების მიერ წარმოებული საარჩევნო კამპანიები, საეთერო დროები, თუ რა დროს უთმობდნენ ისინი ანტირეკლამას. ეს არის ძალიან დიდი განსხვავება. ჩვენზე ბევრად მეტ დროს იყენებდნენ ოპოზიციური პარტიები ანტირეკლამისთვის. შესაბამისად, საკითხს ხედავთ, რომ ჭირდება რეგულირება. ჩვენი ამოცანაა, რომ მაქსიმალურად სიძულვილის ენისგან, დაძაბულობისგან დაცლილი საარჩევნო გარემო მივიღოთ. ჩვენი ამოცანაა მივიღოთ სამართლიანი თამაშის წესებზე დაფუძნებული საარჩევნო გარემო. ბატონო ანრი, სიძულვილის ენა რა არის? ეს განსაზღვრული არ არის. აი სიძულვილის ენა რა არის? მაგალითად თუ ოპოზიცია იტყვის თავის კლიპში, რომ ახალგაზრდების თვალების დათხრაზე მაგალითად პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, ეს იქნება სიძულვილის ენა თუ გამოხატვის თავისუფლება? შეგიძლიათ მითხრათ. დავასრულებ ამას და გეტყვით მაგასაც, რაც შეეხება ანტირეკლამის აკრძალვა არც ერთ ქვეყანაში არ ხდება და ეს თვითმიზანი არც ჩვენ არ გაგვაჩნია. ლოგიკურია, რომ თუმცა ბარიერია შეზღუდვა, საარჩევნო პაექრობა თამარ, ყველა წინადადებაზე მაწყვეტინებთ და თუ მომცემთ. იმიტომ რომ ყველა კითხვაზე მეუბნებით, რომ დავესრულებ და შემდეგ გიპასუხებთ და პირდაპირ პასუხები მაინტერესებს, გისმენთ. კეთილი. შესაბამისად, ჩვენი ამოცანაა, რომ და თვითმიზანი არ არის, რომ ჩვენ შევზღუდოთ ანტირეკლამა იმ ფორმით, რომ არ არსებობდეს ანტირეკლამის შესაძლებლობა. ლოგიკურია, რომ საარჩევნო პაექრობა და საარჩევნო მარათონის დროს პოლიტიკური პაექრობა ითვალისწინებს და შესაძლებელია მათ შორის ანტირეკლამა, თუმცა ჩვენი ამოცანაა, რომ ჩვენ საზოგადოებას უფრო მეტად შევთავაზოთ პოლიტიკური იდეოლოგია, პოლიტიკური პლატფორმა, ხედვები და თავისთავად შესაძლებელია ლოგიკურიც არის, რომ ისაუბრო ოპონენტის ნაკლოვანებებზე, პოლიტიკურ ნაკლოვანებებზე და ასე შემდეგ, თუმცა მთავარი ამოცანა ჩვენი გომარებს იმაში, რომ ჩვენ ორიენტირებული ვიყოთ, ჩვენ საზოგადოებას შევთავაზოთ ხედვა კარგი ბატონო ანრი, აი კონკრეტული კითხვა დაგისვით სიძულვილის ენაზე. მაინტერესებს აი 20-21 ივნისის ღამეს თუ გაგახსენებთ საარჩევნო კლიპში ოპოზიციაი. აქვე რომ დავითვალოთ, თქვა 30 წამიანი კლიპიდან თუ თქვენი რეგულაცია შევაძალაში დაახლოებით 7.5 წამს წაიღებს ეს აქცია ესე თეორიულად და ვთქვათ თუ იქნება ასეთი ფრაზა, რომ ახალგაზრდების დასახიჩრებაზე პასუხისმგებლობა ეკისრება გიორგი გახარიასთან ხელისუფლებას. ეს გამოხატვის თავისუფლება იქნება თუ სიძულვილის ენა, იმიტომ რომ ძალიან რთულია თქმა, როცა არ არის განმარტება სიძულვილის ენა რას ნიშნავს.
ხო, ეს სიძულვილის ენა თავისთავად არ არის. არსებობს კონვენციური განმარტებები და ამასთან დაკავშირებით დიდი დრო დაგვჭირდება ამ საკითხს ჩვენ განხილვა. ამისთვის ვართ დღეს შეკრებილები, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ის რა განმარტებებით არსებობს კონვენციიდან გამომდინარე, ვიმსჯელოთ, როგორ შეიძლება მისი სწორად ჩამოყალიბება იმისთვის, რომ ერთი მხრივ დავიცვათ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და ჩვენი ამოცანაა, რომ ჩვენს ქვეყანაში ყოველთვის იყოს გარანტირებული სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, თუმცა მეორე მხრივ ჩვენი ამ თავისუფლებას 25%-იანი ლიმიტი რატომ სჭირდება? ამის გარკვევას ვცდილობ. თუ ამბობთ, რომ ეს ბუნებრივი არის აბსოლუტური ღირებულება, ხო ეს 25%-იანი ლიმიტი კონკრეტულ საარჩევნო რგოლში რატომ არის საჭირო? როცა ამას უხვად იყენებდით თავად. არსებობს რეგულაციები, თამარ მესმის, არსებობს რეგულაციები, არსებობს საერთაშორისო გამოცდილება, ჭირდება გარკვეული ლიმიტირება და შესაბამისად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ის გონივრული დრო, რაც შესაძლებელია ამ დროში იყოს უზრუნველყოფილი და დაეთმოს კონკრეტულ საკითხებს. შესაბამისად, ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ ამ საკითხებზე ვიმშელოთ, ამისთვის არის გათვალისწინებული დღევანდელი და ხვალინდელი დღე და მათ შორის ეს საკითხებიც იქნება აქტიურად განხილვის საკითხი. შეიძლება შეიცვალოს, ეს ამას ნიშნავს. სჯელობა ნიშნავს იმას, რომ შეიძლება კორექტივები შევიდეს, რა თქმა უნდა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ანრი ოხანაშვილს უსმენთ პირდაპირ ეთერში იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს, ქართული ოცნების წევრს. ხა საინტერესოა როგორ რას ფიქრობს შეთავაზებულ ცვლილებათა პაკეტზე არასამთავრობო სექტორი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარეს სულხან სალაძეს. ვრთავთ პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით სულხან და მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში სწორედ აი გამოხატვის თავისუფლების თემით მინდა დავიწყო. როგორც ჩანს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ვერ ხედავს განსაკუთრებულ პრობლემას აი 25%-ში, რაც განესაზღვრებათ პარტიებს იმ შემთხვევაში თუ ეს ცვლილება შევა ძალაში და იმ მთელი რეკლამიდან მხოლოდ მეოთხედი შეიძლება დაეთმოს ანტირეკლამას. თქვენ როგორ ხედავთ ამ ცვლილებას, რა ტიპის საფრთხეს ქმნის ეს და აიხსნება თუ არა სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლით, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს. აქ პასუხი მე მგონია მოკლედ შეიძლება გავუცეთ ძალიან ცუდად. ეს არ არის ის ცვლილება, რომელიც დღის წესრიგის ნაწილი უნდა იყოს და აქტიური განხილვის საგანი უნდა იყოს, მით უმეტეს ეხლა ჩვენ ვერ მოვისმენთ რატომ ეს 25%. თუ ლაპარაკობთ რომ ანტირეკლამა არ უნდა იყოს საერთოდ, მაშინ არ უნდა იყოს საერთოდ, თუ ცუდია ანტირეკლამა, მაშინ ცუდია 25%-ით, 50-ით, 100-ით და 5-ით. მაგრამ ანტირეკლამას არის რეკლამის ნაწილი, თუ შევხედავთ ქართულ პოლიტიკურ რეალობას, საქართველოში არსებულ პოლიტიკურ პარტიებს უბრალოდ სხვაგვარად არ შეუძლიათ მუშაობა. მე გარწმუნებთ, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია არ ააგებს თავის რაღაც ძირითად შეტყობინებას დადებით რეფორმებზე ორიენტირებულ ცვლილებებზე ამ ქვეყანაში, რადგანაც მუშაობს ის, რაც ჩვენ ვნახეთ ბოლო არჩევნებზე. თქვენ როდესაც კითხვა დაუსვით და ფორმულირება მოიყვანეთ, ეს ჩაიქლებოდა თუ არა ამ შემთხვევაში ანტირეკლამა თან სიძულვილის ეს ფორმულირება ცხადია, რაც ბატონ მანიმ გაქცა, დიახ, ეს ვერ ჩაითვალა, მაგრამ თუ იქნება რომელიმე პარტიის მიერ გამოყენებული ასეთი ფრაზა, გიორგი გახარია არის სისხლის მსმელი, მას ხელები აქვს სისხლში. 20 ეს გახდება დისკუსიის საგანი და მე მინდა გითხრათ, რომ მურზის სასამართლოში ძალიან მარტივია, რომ ეს დიახ ჩათვალონ იმ ტიპის ქმედებად, რომელზეც განმარტებაც კი არ არის ჩვენს კანონმდებლობაში შემოტანილი. ანუ სიძულვილის ენად შეიძლება ჩაითვალოს, ხომ? მაღალთანაბრობის პირის მიმართ ასეთი ეპიტეტი. წარმოიდგინეთ, მესამე შეხვედრაა ეს, ვსვავთ კითხვას. რა მოიაზრება სიძულვილის ენის ქვეშ. ანუ ეს განმარტება ჩვენ არ მოგვისმენია, როცა ესეთი განმარტება არ არსებობს და როდესაც ლაპარაკობენ კონვენციებზე და თუ ეს კონვენციებში წერია ძალიან მარტივია გადმოვიტანოთ მაშინ კანონში, თუ ამის აუცილებლობა არის და ეს განმარტება დავტოვოთ ამ კანონში. მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ამის საჭიროება არ არის. დღეს პირიქით პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა აიღონ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და მათი კამპანია უნდა ააგონ ისე, რომ დღის წესრიგში ეს არ დადგეს. თან წარმოიდგინეთ, ამას აკეთებენ უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები და პასუხი უნდა ააგოს მერე მედიამ, თუ კი ასეთ რეკლამას გაუშვებს. კითხვას ვსვამ, რატომ? თუ კი თავად პოლიტიკური პარტიები ამას ართვლიან, როგორც ართვლიან, ესე ვთქვათ, მოვლენას, რომელიც არის ცუდი. ხო? მარტივად თუ შეიძლება ეს ძალიან საინტერესო თემა, რომელზეც სამწუხაროდ ვერ მოვასწარით საუბარი. საერთოდ გამო მედია მფლობელი, მედია კონკრეტულად აგებს პასუხს დაბალ პოლიტიკურ დონეზე. მედიასთან დაკავშირებით აქ სხვა ცვლილებებიც არის, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არ არის გამართლებული და ეს წარმოიდგინეთ
ეს ცვლილებები დაწერილია პოლიტიკური პარტიების ინტერესებიდან გამომდინარე და არ არის დაწერილი თავად მედია მფლობელების მონაწილეობით. მედია მფლობელების მონაწილეობა ამ პროცესში რომ ყოფილიყო მედიასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ვფიქრობ, რომ ეს ფორმულირებები ასე არ იქნებოდა. თუმცა მედია ცხადია არ არის ერთადერთი საკითხი, აქ სხვა საკითხებიც არის. ერთადერთი ცვლილება, რადგან ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ მიროსალმებით და საიამ ხარს უჭერს, ეს არის დაფინანსების შემოთავაზებული მოდელი. პირველი 50,000 ხმა 15 ლარი, მომდევნო 150,000 10 ლარი, დანარჩენი უკვე 5 ლარი. თუმცა აქაც არის პრობლემა, რომელსაც საუბარია დაფინანსების ნაწილში. სულხან, მოდით, აი გამოხატვის თავისუფლების თემა მინდა უბრალოდ რომ ამოვწუროთ. აქ საინტერესოა თქვენ მოლაპარაკებების დროს პოზიციები შეგიძლიათ გითხრათ, რადგან დღის ამბებში ორზე მაგალითად ნინო გოგუაძე იყო უმრავლესობის წევრი, ასევე რომელმაც თქვა რომ არ ეთანხმება ამ რეგულაციებს. თქვენ როგორ ხედავთ პროცესში შანს ცვლილებების? რამდენად ხისტია ეს პოზიციები? აი რა დასკვნის გაკეთება შეგიძლიათ უშუალოდ იმ პროცესიდან გამომდინარე, რასაც თქვათ მედია ყველა დეტალს ჩვენ ვერ ვხედავთ. იც რა არის ხადია ცვლილებები, რომელზეც უფრო მოქნილია მართველი პარტია, მე ვფიქრობ და შეიძლება მსჯელობა მათთან, რომ დაკორექტირდეს შემოთავაზებული პროექტი, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, რომ მედიასთან მიმართებაში ისინი ასევე მოქნილები იქნებიან. რაღაც ტიპის ცვლილებებზე ალბათ შეიძლება აქაც საუბარი, მაგრამ მთელი რიგი მუხლებია აქ და არაერთი და ორი ჩანაწერია, რომელიც მედიას უკავშირდება და ზოგადად გამოხატვის თავისუფლებას უკავშირდება, სიძულვილის ენას უკავშირდება. აქ ალბათ უფრო მეტი და მკაფიო პოზიციონირებაა საჭირო, რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ ის რეალობა, რომელიც შეიძლება ჩვენს ქვეყანაში იყოს. ერთ მარტივ მაგალითს გავიხსენებ, როდესაც მურუსიძემ ამ ქვეყანაში თქვა, რომ პრეზერვატივზე მეფის გამოსახვა თურმე ეს არ არის გამოხატვის თავისუფლება. ანუ ამ ტიპის საფრთხეებზე ვლაპარაკობთ და ამ ტიპის სასამართლოზე ვლაპარაკობთ ჩვენ და მარტივად წარმოსადგენია, როგორ ინტერპრეტაციას და განმარტებას მისცემს სასამართლოს შემდგომში ამა თუ იმ საქმეს. შესაბამისად, ჩვენ არ უნდა დავტოვოთ იმის წინაპირობა კანონმდებლობაში, რომ ეს თავად მოსამართლეებმა გადაწყვიტონ, ისე რომ არსებით მსჯელობაში არ შევიდნენ. ჩვენ ვხედავთ ახლა გასაუბრებებზე უზენაეს სამართლის მოსამართლეების კანდიდატებთან, რა მარტივ შეკითხვებს უბრალოდ სამართლის ფილოსოფიიდან, თეორიიდან ვერ სცემენ პასუხს ადამიანები, ამიტომაც განსაკუთრებული იმედების დამყარება, რომ სასამართლო იქნება დამოუკიდებელი ამ ნაწილში დადგება მაღლა რაღაც კონიუნქტურაზე, ვფიქრობ ეს არის მოლოდინები, რომელიც არ ეფუძნება რეალურ საფუძველს. ანუ საერთო სურათში ქმნის, საერთო კონტექსტში ქმნის ეს საფრთხეს, როცა ერთ ცხადია ქმნის, იმიტომ როდესაც როგორც გამოხატვის თავისუფლებას, ასევე სასამართლოში. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ სასამართლოში არსებობს პრობლემები და ეს პრობლემები დიდწილად უკავშირდება მის დამოუკიდებლობას, მთელ რიგ საქმეებთან დაკავშირებით, ცხადია, შეიძლება სასამართლოში მოხდეს ესეთი საქმეები, მათ შორის აკრძალვასთან დაკავშირებით გარკვეული ტიპის რეკლამებისა, რომელზეც გადაწყვეტილება მიღებული იქნება კონკრეტული ჯგუფის ინტერესების გათვალისწინებით და არა ზოგადად კანონის ან სხვა ისეთი სულისკვეთების გათვალისწინებით, რაც კონსტიტუციაში წერია. მეცაც გეტყვი, სიძულვილის ელის ნაწილში მხისიერი საფრთხის ნაწილიც კი არ არის შემოტანილი, თუ ზოგადად ვინმემ განცხადება გააკეთა, ეს აპრიორი უკვე ნიშნავს და ჩართვლენო სიძულვილის ენა უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს არ უნდა იყოს წარმოდგენილი. ამიტომაც კონკრეტიკის გარეშე, მეტ დეტალების გარეშე ამ ტიპის ცვლილებების შემოტანა უფრო დიდი საფრთხის შემცველია, ვიდრე იმ სიკეთის დაცვის წინაპირობა, რაზეც მართველი პარტია გვესაუბრება ახლა. კი ბატონო სულხან, ბოლოს ძალიან მოკლედ თქვენი პოზიცია ბლოკებთან დაკავშირებით, როცა ოპოზიცია ერთის მხრივ არის მზად, რომ შექმნას ბლოკი და გადალახოს გარკვეული ბარიერი, მეორეს მხრივ პარტიულ მრავალფეროვნებაზე გვესაუბრება ხელისუფლებას, თქვენ როგორ ხედავთ შედეგს ამ პროცესის? ეს იქნება პარტიული მრავალფეროვნება თუ პარტიული ქაოსი, მოკლედ? ორი წუთი მინდა რომ რამდენიმე საკითხს შევეხვალთ. პირველი, ნულოვანი ბარიერის პირობებში საია ვერ ხედავს ბლოკების საჭიროებას. პარტიებმა კეთილი ინებონ, იმუშაონ და მიიღონ იმდენი ხმა, რომ წარმოდგენილი იყოს სათანადო წესით. მაგალითად 2%-ის მოპოვებაც კი ეს დაახლოებით 3 ხმა არის, უკვე 3 მანდატია პარლამენტში. ასე რომ ამ პრინციპით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნულოვანი ბარიერის პირობებში ბლოკების საჭიროება დღის ეს რიგში არ დგას. ეს ერთი. მეორე, დაფინანსების შემოთავაზებული მოდელი არის კარგი, მაგრამ არის ცუდი ნაწილი, რაც ასევე დაფინანსებასთან არის დაკავშირებული, ეს არის კოტირებასთან დაკავშირებით. კანონ პროექტში წერია შემდეგი რამ, რომ ყოველი მესამე თუ იქნება განსხვავებული სქესის, დაფინანსებაზე იმოქმედებს ეს. უკაცრავად, მაგრამ განსხვავებული სქესი არ შეიძლება იყოს ვაჭრობის საგანი, კეთილი ინებონ პოლიტიკურმა პარტიებმა და აიღონ ვალდებულება კანონით დადგენილი წესით, რომ ყოველი მეორე თუ არა ყოველი მესამე იქნება განსხვავებული სქესის ამ სიაში, ნუ გახდიან ამას ვაჭრობის საგნად. ჩვენ ვიცით რას ნიშნავს ეს დღეს არსებულ კანონმდებლობაში როგორ იყენებენ ამ ყველაფერს, ხომ? კიდევ ერთი საკითხი. ეს ეხება კომისიების დაკომპლექტებას და იქ რაოდენობას კომისიების შემადგენლობის. არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგაც კი ის მოდელი, რასაც თავაზობს მართველი პარტია, ამიტომ აქაც უნდა იყოს გადახედილი ეს ნაწილი, უნდა შემცირდეს 7 წარმომადგენლამდე ზოგადად კომისია, უნდა გახდეს პროფესიული ნიშნის, მთელი რიგი საკითხები, რომელიც საჭიროებს მსჯელობას და
და ის რადგან მართლმა პარტიამ დღეს გითხრა რომ 10 პუნქტიან ცვლილებას გვთავაზობს, ასე მარტივად არ არის, ყველაფერი ცხადია, როგორც მათ დახატეს ძალიან ბევრი პრობლემური ჩანაწერია ამ ცვლილებებში და ამ პრობლემურ ჩანაწერებზე სამწუხაროდ მე დღეს არ დამჭა შთაბეჭდილება რომ იქ შეკრებილი საზოგადოება მზად არის იმ მსჯელოს. დღის პირველი ნახევარი პრაქტიკულად ერთ და იგივე საკითხის ირგვლივ იყო მსჯელობა ერთ და იგივე იმეორებდა ყველა სამწუხაროდ. დიდი მადლობა, ვნახოთ როგორ გაგრძელდება პროცესი. სულხან სალაძეს საიას აღმასრულებელ დირექტორს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ჩვენ ეთერში ახლა არის რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ კი დავბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით, სტატისტიკა, ვისაუბრებთ სტატისტიკაზე, რომელიც არის ტურისტული სანქციების და ხელისუფლების პოზიციის წინააღმდეგ. მოლოდინი, რომ რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით ფრენების აკრძალვა დააზარალებდა ტურიზმის სექტორს ასეულობით მილიონით. შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით გადაჭარბებულია, რადგან ზრდა დაფიქსირდა ტურისტების რაოდენობის ერთი თვის თავზე. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. რამდენიმე წუთში დაგველოდეთ, მალე პირდაპირ ეთერში ვართ. დღის ამბები 4-ზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდება. სტატისტიკა ტურისტული სანქციების და ხელისუფლების პოზიციის წინააღმდეგ. მოლოდინი, რომ რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით ფრენების აკრძალვა საქართველოს ტურიზმის სექტორს ასეულობით მილიონიან ზარალს მიაყენებდა, თუ ჯერჯერობით გადაჭარბებული აღმოჩნდა. ფრენების აკრძალვის არასრული ერთი თვის თავზე გაირკვა, რომ გასულ თვეს ვიზიტორების რაოდენობა რუსეთიდან 6.4%-ით, ანუ 10.794 ვიზიტორით შემცირდა, თუმცა ზოგადად ტურიზმის სექტორში ზრდა დაფიქსირდა, რადგან ნაკადი გაზრდილია მაგალითად უკრაინიდან, ისრაელიდან, თურქეთიდან, საუდის არაბეთიდან. დღეს გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით ვიზიტორების რაოდენობის ყველაზე მკვეთრი შემცირება მოდის არა რუსეთზე, არამედ ირანზე. ივლისში საქართველოში 60%-ით ნაკლები ირანელი იმყოფებოდა და რაოდენობრივად ეს არის 20.853 ვიზიტორი, რაც რუსეთის ფედერაციიდან დაფიქსირებულ რიცხვზე ორჯერ მეტია. ტურისტული კრიზისის მოლოდინი კი ხელისუფლებას მას შემდეგ გაუჩნდა, რაც 20 ივნისის მოვლენები პოლიტიკურ სკანდალში გადაიზარდა. პრემიერი მამუკა ბახტაძე ტურისტულ სექტორში მოსალოდნელ კრიზისზე საუბრისას საუბრობდა ნეგატიური ტალღის შექმნაზე, ამაში ოპოზიციას ადანაშაულებდა, მაგალითად რომ გავიხსენოთ ამონარიდი მისი განცხადებიდან, ის ნეგატიური ტალღა, რაც ამ ავანტურისტებმა აქ ნაციონალური მოძრაობა იგულისხმებოდა, რაც ავანტურისტებმა შექმნეს, ეკონომიკას ეხმარება თუ პირიქით აფერხებს, ეს კითხვა შეგიძლიათ დაუსვათ ექსპერტებს, რომლებიც ამ კითხვას სვამენ და თან მით უმეტეს, როდესაც საუბრობთ ტურისტულ სექტორზე, რომელიც ყველაზე მზარდი დარგია საქართველოში, მოკლედ ბევრი კომენტარის გახსენება შეგვიძლია ხელისუფლების პოზიციიდან, სადაც იყო პირდაპირ ბმა ერთგვარი ლარის გაუფასურებას ტურისტულ სეზონსა და რუსთაველის გამზირზე მიმდინარე მოვლენებს შორის. რამდენად არის ერთმანეთთან შესაბამისობაში სტატისტიკა და ეს განცხადებები, ამ თემაზე საუბარს დავიწყებთ სტუმრებთან ერთად. მაია სიდამონიძე, ტურიზმის ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი და გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი. დავიწყებთ მაია სიდამონიძესთან საუბრით. მაია, მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. მაინტერესებს პირველ რიგში თქვენეული ანალიზი ამ მონაცემების, რა სხვაობა აჩვენა განცხადებებსა და რეალურ სურათს შორის სტატისტიკა. ფიქრობ, განწყობა ბევრად უფრო ნეგატიური იყო, არა მხოლოდ სახელმწიფო სექტორიდან, არამედ მოსახლეობის მხრიდანაც, გარკვეულწილად ტრაგიკულიც კი, თუმცა მე ყოველთვის გამოვხატავდი უფრო პოზიტიურ დამოკიდებულებას, იქიდან გამომდინარე, რომ დარწმუნებული ვიყავი, რომ ზრდის ტენდენცია, ასე ვთქვათ, არ იქნებოდა უარყოფითი, მაქსიმუმ შეიძლება შენელებულიყო. ასევე ჩემთვის უფრო მოულოდნელი იყო მხოლოდ 6%-იანი შემცირება რუსეთის ბაზრიდან, იმიტომ რომ რეალურად პირდაპირ რეისების, ასე ვთქვათ, შეწყვეტასთან ერთად უფრო ალბათ მეტი პროცენტული მაჩვენებელი იყო მოსალოდნელი, რაც ასევე დადებითია, იმიტომ რომ ის მითი, რომ პირდაპირ რეისები გაგვხდებოდა რუსული ბაზარი საერთოდ აღარ ჩამოვა და დაიკარგება საქართველოში, არ შეესაბამება რეალობას და აქედან გამომდინარე ალბათ გარკვეულწილად სასხების და ფრენების სუბსიდირებები იყო ნაჩქარევი გადაწყვეტილება და უფრო რაღაცა პანიკური, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ვიდრე კონკრეტულ ციფრებზე. ანუ ამ რიცხვებმა კიდევ ერთხელ ამ თანხის 600.000 ევროს ღირებულება დააყენა ეჭქვეშ, რაც გამოიყო, როგორც მაშინ ითქვა, ბებიების, ბაბუების მოსანახულებლად და ახობით ესეთი არგუმენტი მოვისმინეთ. ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ ეს იყო რეალურად ნაჩქარევი გადაწყვეტილება, ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ასეთი გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული კონკრეტულ ციფრებზე დაყრდნობით, იქნება ეს შეფასება ლართან დამოკიდებულებაში თუ იქნება რეალურად სხვა მიმართულებებთან დამოკიდებულებაში, მე პირადად სუბსიდირების წინააღმდეგი ვარ სასტიკი ისედაც, ვფიქრობ, რომ ლიბერალურ ეკონომიკურ პირობებში
თანამედროვე მსოფლიოში მოთხოვნის სტიმულაცია უფრო მნიშვნელოვანია და ამ შემთხვევაში ბაზრების დივერსიფიკაცია, სხვადასხვა ინტენსიური მარკეტინგული, ასე ვთქვათ, აქტივობებით, რომ მოკლევადიანად გადაწყვეტილიყო თუნდაც ეს დანაკარგი და არა ჩვენი გადასახადებიდან გადახდილი სუბსიდირება, განსაკუთრებით რუსი მოქალაქეების მგზავრობა. აი ერთი თვის მიხედვით ალბათ ანალიზის გაკეთება არის რთული, მაგრამ ტენდენციებზე შეგვიძლია ვისაუბროთ და იმაზე, რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება და ვთქვათ თუ მოახერხეს ერთგვარად გადაწყობა ამ ერთი თვის თავზე, რადგან სახმელეთო გზით რუსი ტურისტების რიცხვი არის გაზრდილი 7%-ით, სახმელეთო ტრანსპორტით ვიზიტები, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს ტენდენცია ასევე შენარჩუნდება. აი რა დასკვნის გაკეთების საფუძველს იძლევა ეს? თუ დამატებითი, ასე ვთქვათ, რუსეთის მთავრობიდან არ იქნება დამატებითი, ესე ვთქვათ, манипуლირება ამ თემით, ვფიქრობ, რომ ეს ციფრი გაიზრდება. მე არ ვფიქრობ, რომ ეს ციფრი უნდა გაიზარდოს იმის ხარჯზე, რომ ჩვენ რაიმე დამატებითი, განსაკუთრებით ფინანსური სახსრები დავხარჯოთ ამ ბაზარზე, იმიტომ რომ რეალურად ინერციით ეს ბაზარი ისედაც გაიზრდება, რომ საქართველოს ცნობადობა რუსეთში როგორც ტურისტული მიმართულების საკმაოდ უკვე მაღალი არის, მაგრამ ვფიქრობ, სამომავლოდ რეკომენდირებული იქნება ის, რომ მაქსიმალურად მოხდეს ბაზრების დივერსიფიკაცია და ამ დამოკიდებულების შემცირება რუსულ ბაზარზე, იმიტომ რომ ჩვენ მივხვდით ძალიან კარგად, რომ ეს არის არასტაბილური და არასანდო ბაზარი. თუ ასე ვთქვათ, დავაიგნორებით იმ ფაქტს, რომ ასევე ოკუპანტია ეს ჩვენი ტერიტორიის 1/3. თუმცა ამ სტატისტიკამ აჩვენა თუ არა მათ შორის ტურიზმის ადმინისტრაციის კარგი მუშაობა, ვის დამსახურებად შეიძლება ჩავთვალოთ ის, რომ ტენდენცია შენარჩუნდა და მცირე, მაგრამ მაინც არის. ვფიქრობ, რა თქმა უნდა, ერთობლივი, ასე ვთქვათ, მუშაობა ნამდვილად დასაფასებელია, იმიტომ რომ იყო გარკვეული შეხვედრები კერძო სექტორთან, საკმაოდ ინტენსიური მუშაობა იყო კონკრეტული ღონისძიებები მიმართული მარკეტინგული, კონკრეტულად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას გულისხმობ, რა თქმა უნდა, არა სუბსიდირებებს და სხვა, ასე ვთქვათ, ხერხებს, რაც სხვა, ასე ვთქვათ, სტრუქტურებმა განახორციელეს, მაგრამ კონკრეტულად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ძალიან კონსტრუქციული კომუნიკაცია ჰქონდა კერძო სექტორთან, ბევრი ინიციატივა იყო განხილული და გათვალისწინებული, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ თუნდაც დარტყმა არ ყოფილიყო ბევრად უფრო ნეგატიური, რასაც აანონსებდა უფრო მაღალ პოზიციებზე მდგომი, ასე ვთქვათ, თანამდებობის პირები. გადასახადეთ თუ არა ტურიზმის პოლიტიკა ირანელებთან მიმართებაში, რადგან აი აქ იყო ძალიან საინტერესო მაჩვენებელი, რომ მკვეთრი კლებაა სწორედ ირანიდან შემოსული ვიზიტორების ქვეყანაში. ვფიქრობ, პოლიტიკა სექტორი ვფიქრობ, პოლიტიკა ნამდვილად არის გადასახედი, პირველ რიგში მესიჯების კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ თუ ვამბობთ, რომ უვიზო მიმოსვლა არის, მაშინ მოქალაქეებს არ უნდა ექნებოდეთ პრობლემა და არა მხოლოდ ირანის ბაზრიდან, იმ დღეს ინდოეთის ბაზარზეც იყო ამაზე საუბარი და სხვა ბაზრებიდანაც არის, განსაკუთრებით გალფის რეგიონში, როცა უვიზო მიმოსვლა, მაგრამ პარალელურ რეჟიმში ადამიანებს მასიურად ექნებათ პრობლემა, რომ საზღვარზე შემოვიდნენ და არიან დეპორტირებულები. ეს პროცესი ვფიქრობ, უნდა იყოს უფრო გამჭვირვალე და თუ მანდამაინც კონკრეტული ბაზრები რაიმე სხვა ტიპის რისკებს ხედავთ, მაშინ უვიზო მიმოსვლა აღარ უნდა იყოს ვიზები და ამითი, ვინც მართლა ტურისტული მიზნით შემოდიან, უფრო დაცულები იქნებიან, რომ გარკვეულწილად როცა დაჯავშნილი აქვთ ავიაბილეთები და სასტუმროები, არ გაბრუნდებიან საზღვრიდან უკან. ამიტომ პოლიტიკა უფრო უნდა იყოს კონკრეტული და სტრატეგიული, ვფიქრობ, რა გვინდა ირანის ბაზრიდან, თუნდაც თუ გვინდა ტურისტები და უვიზო მიმოსვლა, მაშინ საწინააღმდეგო ქმედებებს არ უნდა ვახორციელებდეთ. ძალიან დიდი მადლობა მაია სიდამონიძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში ტურიზმის ადმინისტრაციის ყოფილ ხელმძღვანელს საუბარს გიორგი კეპულაძესთან განვაგრძობთ. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ამ შემთხვევაში საინტერესო ამ სტატისტიკის მიმართება არის კურსთან, რადგან ჩვენ გვესმოდა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან განცხადებები, რომ სწორედ ტურიზმის შემცირებაც მათ შორის და ეს არსებული რისკები ამ სფეროში მოქმედებს ვალუტის გაუფასურებაზე. რა აჩვენა, რა თანაფარდობა აჩვენა ამ ორ პროცესს შორის სტატისტიკამ, რომელიც არის მყარი? მოგესალმებით, თამარ, მივესალმებით ტელემაყურებლებს. დანაკლისი ტურიზმიდან ფაქტია, რომ იყო გარკვეულწილად, რადგან ზრდის ტემპი არის შემცირებული, მოლოდინი გაცილებით მეტის იყო. შესაბამისად, ტურისტულმა ინფრასტრუქტურამ იგივე ახალი სასტუმროები გაჩნდა, ახალი გესტჰაუსები, რომლებმაც დახარჯეს, იგივე იმპორტი შემოვიდა ქვეყანაში, ქვეყნიდან ვალუტა გავიდა და იყო მოლოდინი, რომ ეს დაბალანსდებოდა მზარდი ტურისტული ნაკადი, ძირითადად რუსეთზე იყო აქცენტი ამ შემთხვევაში და რუსეთიდან მოგეხსენებათ, პირველ ორ კვარტალში საკმაოდ მზარდი იყო ნაკადი, თუმცა ეს ზრდის ტემპი შემცირდა. კარგია, რომ მთლიანობაში ტურიზმი იზრდება და ჩვენ ამ
პოტენციალს ვხედავდით და მას შემდეგ რაც რუსეთმა ემბარგო დაგვიწესა საჰაერო მიმოსვლაზე ჩვენ ვაცხადებდით კიდევაც საზოგადოება და ბანკები რომ დანაკლისი ძალიან დიდი არ იქნებოდა კონკრეტულად რუსეთის მხრიდან თუმცა თავად 21 ივნისს განვითარებულმა მოვლენებმა და ამ აქციის დაშლის კადრებმა რა თქმა უნდა იმოქმედა საქართველოს როგორც ტურისტულ მიმართულებაზე ქვეყნის უსაფრთხოებაზე მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს კრიზისული ეტაპი გადალახულია და ახლა უკვე უნდა ველოდოთ უფრო გააქტიურებას არა მხოლოდ რუსეთიდან არამედ სხვა მიმართულებებიდან და ჩვენ ვხედავთ რომ დასავლეთ ევროპის ქვეყნებიდან არის მზარდი ნაკადი იგივე გერმანიიდან არის თქვა ყაზახეთიდან მზარდი ნაკადი თუ ესეთ ქვეყნებს გულისხმობთ ჩვენი მეზობელი უშუალოდ ვინც სახმელეთო საზღვრით გვესაზღვრება იქედანაც მზარდი ნაკადია ანუ თურქეთი შემცირდა ცოტათი ივლისში და ნუ რუსეთი თავისთავად ისე ვერ გაიზარდა როგორც იყო მოლოდინი მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ლარის კურსთან დაკავშირებით ანუ აი რა კავშირი აქვს თელ ამ პროცესებს რაც ლარის კურსთან დაკავშირებით გარკვეული და რაც ქმნის პანიკას პირველ რიგში იმ ადამიანებში რომლებსაც ხელფასი ლარში აქვს ცეცხლი დოლარში ასე შემდეგ ანუ ძალიან ესეც ცოტა შორიდან დავიწყოთ დიახ ხო შორიდან რომ დავიწყოთ მას შემდეგ რაც რუსეთმა დაგვიწესა საჰაერო მიმოსვლაზე ემბარგო ხელისუფლებამ იმისთვის რომ აქციების რაღაცა ტემპერატურა ჩაეხშო თუ ამ აქციებზე გადაებრალებინა და პოლიტიკურ ოპონენტებზე გადაებრალებინა რაღაცა ეკონომიკური კრიზისი მოგონილი რეალურად რომლის საფუძველიც ეკონომიკურად და ჩვენ ამას ვამბობდით რომ არ არსებობდა მით უმეტეს ახლა ივნისის ბოლოს იმაზე საუბარი რომ უკვე შემცირდა ტურისტები არ შეიძლებოდა თუმცა ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ საზოგადოებას და მათ შორის ბაზარს გასჩენოდა აღქმა, რომ რაღაც აპოკალიფტური სცენარი დაგვიხატეს, მათ მიერ კონტროლირება და არხებზე გადიოდა რეპორტაჟები, როგორ დაიქცა ტურისტული სექტორი პირდაპირ მნიშვნელობით. მე მესმის, რომ განსაკუთრებით გაუჭირდა ზღვისპირა ეს დანაკლისი რუსი ტურისტებისგან და თქვა საერთაშორისო მოგზაურობებისგან განსაკუთრებით იგრძნო საქართველოს ზღვისპირეთმა, მაგრამ ამ დამატებითმა პანიკამ რა თქმა უნდა წარმოშვა ის, რომ ჩვენ წინა კვირაში მივიღეთ კურსი ფაქტობრივად $1 გახდა 3 ლარი, რაც იყო ერთგვარი ფსიქოლოგიური ნიშნული და ამ გაუარესებულმა მოლოდინმა უფრო დაამძიმა სიტუაცია, როდესაც ჩვენ თავიდანვე ვამბობდით და ყველა ვურჩევდით ხელისუფლებას, რომ მისი გზავნილები უნდა ყოფილიყო პოზიტიური, ოპტიმისტური, პირიქით, რომ აი ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ. მიუხედავად თქვა რუსეთის ასეთი მტრული დამოკიდებულებისა ჩვენდამი, ხო? რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ რო არის იყოს სტაბილური, რომ ქვეყანა იყოს, ქვეყნის ეკონომიკა იყოს წესრიგში. ამის მაგივრად ჩვენ მივიღეთ პირიქით დაპანიკება, პირიქით შეშინება ხალხის, რომ აი ხო ხედავდა ჩვენი ეს ოპონენტები და ამას ჩადიან და იყენებენ სხვადასხვა ტერმინოლოგიას, იმისთვის რომ დაებრალებინათ არარსებული თან შემცირება ტურისტული ნაკადის ოპოზიციაზე და აქციის მონაწილეებზე და ამით მოკლევადიანი პოლიტიკური მიზნისთვის მიეღწიეთ, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლება მზად არის თავისი მოკლევადიანი პოლიტიკური მიზნებისთვის გაწიროს ეროვნული ვალუტის კურსი და გაწიროს ქვეყნის ეკონომიკა, რადგან ეს მოლოდინები დღევანდელ ეკონომიკაში ძალიან ბევრს ნიშნავს. მსოფლიოში ასევე მეორე ხაზი ამ მოლოდინების, რომ რუსეთის გარეშე ჩამოიშლება მთლიანად ეკონომიკა და ესეც ქმნიდა გარკვეულ პანიკას და შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ტენდენციამ ამ თეზისის სანდოობაც დააყენა, ეჩქვეშ შეგვიძლია ესე ვთქვათ მასშტაბურად გავაკეთოთ ეს დასკვნა, იმიტომ რომ აი ორი ხაზი იყო, ერთი ის რომ აქციების ბრალია არის გაუფასურება და მეორე ეკონომიკა რამდენად არის დამოკიდებული რუსულ ბაზარზე და ვიცით რომ არის. კი ბატონო, დღეს ჩვენი ეკონომიკა გაცილებით ნაკლებად არის რუსულ ბაზარზე დამოკიდებული, ვიდრე 2006 წელს ვიყავით და ჩვენ მაშინ მოვახერხეთ ამ კრიზისის გადატანა სწორი ეკონომიკური პოლიტიკით და სწორი მუშაობით შესაძლებელია რუსეთის ბაზრის ეტაპობრივი ჩანაცვლება, მთლიან ჩანაცვლებას, რა თქმა უნდა, მე არ გულისხმობ, რუსეთი არის ჩვენი ბუნებრივი მეზობელი, სახმელეთო საზღვარი გვაკავშირებს, მასთან ისტორიული ურთიერთობა გვაკავშირებს და მე ვერ ვიტყვი იმას, რომ აბსოლუტურად გამოირიცხება რუსულ ბაზართან კონტაქტი, თუნდაც ვაჭრობის თვალსაზრისით და ტურიზმის თვალსაზრისით. ეს გვინდა თუ არა, იქნება ეს ვაჭრობა რუსეთთან. თუმცა რა თქმა უნდა, ინვესტიციები აუცილებელია ის ხო, ანუ გზავნილი ის, რომ ჩვენ დავიქცევით რუსეთის გარეშე აშინებს მოსახლეობას, აშინებს ბიზნესს, რა თქმა უნდა, და პოლიტიკოსებისგან პირიქით, როგორც ვამბობ, უნდა მოდიოდეს ოპტიმისტური გზავნილი, რომ ჩვენ მოვახერხებთ დივერსიფიცირებას ჩვენი ეკონომიკის, რომ ჩვენ გადავიტანთ ამ კრიზისს, მაგრამ სამწუხაროდ, ალბათ ამ მოკლევადიან პერიოდში ხელისუფლებისთვის ეს გზავნილი უფრო მისაღები იყო, თორემ მათ წარმოუდგენელია, რომ არ ცოდნოდათ ამ დაშინებას რა ეფექტი ექნებოდა და ეფექტი მივიღეთ ის, რომ უფრო გაუფასურდა ლარი, უფრო გაღარიბდა
მოსახლეობა და საბოლოო ჯამში შეიძლება ვიღაცა მოკლევადიან პერიოდში პოლიტიკურად მოგებული დარჩა, მაგრამ ეს გრძელვადიან პერიოდში ეს ეკონომიკური დანაკლისი და ლარის კურსის გაუფასურება პოლიტიკურადაც როგორ მოუბრუნდება ხელისუფლებას, ალბათ ამაზე კარგად უნდა დაფიქრებულიყვნენ. ძალიან დიდი მადლობა, ეს ძალიან საინტერესო დასკვნა იყო, რომ პოლიტიკურ გათვლებს შეეწერა ეკონომიკური კეთილდღეობა და ის რაც დაემართა ლარს ეროვნულ ვალუტას სწორედ 20 ივნისის მოვლენების შემდეგ. დიდი მადლობა გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელს. დღის ამბები 4-ზე ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად 8 საათზე. დროებით გემშვიდობებით.